მოგესალმებით. მოდით ვისწავლოთ ბუნებრივ და არაბუნებრივ განაყოფიერებაზე. ბუნებრივი განაყოფიერება არის პროცესი, როდესაც მამაკაცის სპერმატოზოიდი უერთდება ქალის კვერცხურეთს. სპერმა კვერცხურეთს ფალოპის მილკში ხვდება ოვულაციის შემდეგ. მათი შერწყმის შედეგად წარმოიქმნება ზიგოტა, რომელიც გადაადგილდება საშუალოსნოში და იმპლანტდება მის ლორწოვან გარში, რაც ორსულობის დასაწყისს წარმოადგენს. ბუნებრივი განაყოფიერება ხდება მაშინ, როდესაც სპერმატოზოიდი კვერცხუჯრედს თვითონ აღწევს სასქესო გზების გავლით, ხოლო ხელოვნური განაყოფიერება კი გულისხმობს ადამიანის ჩარევით სპერმატოზოიდის და კვერცხუჯრედის შერწყმას. რა უპირატესობები და რისკები აქვს ხელოვნურ განაყოფიერებას? ხელოვნურ განაყოფიერებას აქვს როგორც უპირატესობები, ასევე რისკები. ხელოვნური განაყოფიერების უპირატესობები არის უნაყოფობის დაძლევა და მშობლობის შესაძლებლობა, გენეტიკური სკრინინგი ჯანმრთელი ემბრიონის შერჩევისათვის, დონორის სპერმისა და კვერცხუჯრედის გამოყენების შესაძლებლობა, ხოლო რისკები არის მრავალუნაყოფიანი ორსულობის, ესე იგი ტყუპების ან სამეულის მაღალი რისკი, ჰორმონალური თერაპიის გვერდითი ეფექტები, მაგალითად ჰიპერსტიმულაცია, ფსიქოლოგიური და ფინანსური დატვირთვა. როგორია წარმატების მაჩვენებელი ხელოვნური მეთოდების სხვადასხვა მეთოდებში? ხელოვნური განაყოფიერების მეთოდების წარმატება დამოკიდებულია მრავალ რამაზე. მათ შორისაა ქალის ასაკი, რეპროდუქციული ჯანმრთელობა, სპერმის ხარისხი და გამოყენებული მეთოდიც. მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ პირველი ციკლი არ არის წარმატებული, ხშირ შემთხვევაში განმეორებითი ციკლები ზრდის ორსულობის შანსს. დასკვნა. არსებობს ორნაირი განაყოფიერება, ხელოვნური და ბუნებრივი. მათ აქვს თავისი განსხვავებები და მსგავსებები, თუმცა მას ორივეს ერთნაირი მიზანი აქვს. ხელოვნურ განაყოფიერებას აქვს თავისი რისკები, მაგრამ თუ ის სწორად ჩატარდება, მაშინ არაფერს უნდა გვეშინოდეს.